თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სარესტავრაციო სამუშაოები არ შეჩერებულა და მას კვლავ ასოციაცია ატუ ახორციელებს. ასოციაციის გენერალური დირექტორი კარლო ლეკვეიშვილის განცხადებით სარემონტო სამუშაოები შეფერხდა რისი მიზეზით შეპესე ელიტა ბურჯისა და შეპესე ბურჯის დაყადაღება გახდა, თუმცა არც ერთი მშენებლობა, რომელსაც ეს კომპანიები ახორციელებენ, არ შეჩერებულა. ატუს ხელმძღვანელისთვის მიუღებელია კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ნიკა რურუას მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით გარემონტებული ყველა ობიექტი თავიდან სარემონტოა. შეფერხდება იმის გამო, რომ აი ეს შეფერხება სხვა რამეა. ნიგარურუ აკეთებს განცხადებას, რომ ბიძინა ივანიშვილმა შეწყვიტა დაფინანსებაო. აქ არ იყო ლაპარაკი დაფინანსების შეწყვეტაზე, მე ძალიან კარგად ვიცი რა განცხადებას გააკეთა ბატონმა ბიძინა, მან თქვა, რომ აი ამ ორგანიზაციები, რომელიც ჩვენი ქვემოიჯარადე ორგანიზაციები არის, ეს არის შეპეს ელიტა ბურჯი და ბურჯი, ეს გარკვეულად შეაფერხებს, რა თქმა უნდა, იმ სამუშაოების ჩატარებას, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. ელიტა ბურჯი საკმაოდ დიდი ორგანიზაციაა, რომელიც ძალიან სერიოზურ სამუშაოებს აკეთებს, არა მარტო ჩვენთვის და ჩვენი ობიექტებისათვის, არამედ სახელმწიფო დაკვეთებსაც ასრულებს.